199% დარწმუნებული ვარ, რომ ეს იყო მკვლელობა, ამბობს ამერიკელი პროფესორი, სასამართლო სამედიცინო ექსპერტი მაიკლ ბადენი 12 წლის ანი იანუშაიტიტეს საქმესთან დაკავშირებით. ბადენის თქმით, ცხედარზე არსებული დაზიანებები მოხრჩობის კვალზე მიუთითებს. იანუშაიტიტე 2023 წლის მარტში რამდენიმე საათიანი ძებნის შემდეგ სახლთან ახლოს გარდაცვლილი იპოვეს. მისი სიკვდილის გარემოებები უცნობია. თელავის ერთ-ერთ სოფელში არასრულწლოვან გოგონებს შორის კონფლიქტი სოციალურ ქსელში დაიწყო და ფიზიკურ დაპირისპირებაში გადაიზარდა. გავრცელებული ინფორმაციით მოზარდები ერთმანეთს შესვენებაზე სკოლის ტერიტორიაზე დაუპირისპირდნენ, შემდეგ კი ჩხუბი საპირფარეშოში გააგრძელეს. მომხდარზე საქმის კურსშია თელავის საგანმანათლებლო რესურს ცენტრი, მოკვლევა დაიწყო პოლიციამაც. ინტოქსიკაციის მასშტაბების გაზომვა იმ მონაცემებზე დაყრდნობით, რაც გუშინ გაჟღერდა არასრულია, აცხადებენ საიაში სუსის განცხადებაზე. კამიტის არ გამოყენების ერთ-ერთ არგუმენტად უწყება იმ ფაქტს ასახელებს, რომ კლინიკებში აქციებიდან 54 ადამიანი შეიყვანეს. ქურდოვანიძის ინფორმაციით კი ჯანდაცვის სამინისტროს თებერვლის მონაცემებით საავადმყოფოებში სასწრაფოებმა აქციებიდან 207 ადამიანი გადაიყვანეს. კუნძულ კრეტას სამხრეთით ხმელთაშუა ზღვის გადაკვეთის მცდელობისას მიგრანტების ნავი ჩაიძირა, დაღუპულია 18 ადამიანი. უცნობია, რომელი ქვეყნიდან იყვნენ მიგრანტები. ნახევრად ჩაძირული ნავი თურქულმა სავაჭრო გემმა იპოვა.